Ana Margarita. Clube Católico. საქართველოს ხსნის ევროპული ატარებს შიდა ქართლის რეგიონალურ ყრილობას. ყრილობას გახსნდა კვაცხადი. ყრილობაზე მოწვეულია შიდა ქართლის რეგიონის მოსახლეობა, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, პარტიების არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, მოწვეულები არიან, მოწვეულები იყვნენ, ზოგი ბესრება, ზოგი არ ბესრება, მასმედიის წარმომადგენლები, პრესისა და ტელევიზიის წარმომადგენლები, მოწვეულია ყველა. ყრილობას ესწრება სრულად საქართველოს ეროვნული ყრილობის მომწყობის საორგანიზაციო კომისიის თავმჯდომარე ბატონ ქელეცაშვილი. აღნიშნული ორგანიზაციის თავმჯდომარის პირველი მოადგილე ბატონი ლაშალოვი. პასუხისმგებელი დივანი ქალბატონი ლია ლაბაძე და საორგანიზაციო კომისიის წევრი დავით გრიგალაშვილი. ყრილობა უზრუნველყოფილია შეუდგეს მუშაობას. ყრილობის წარმართვისათვის საჭიროა ავირჩიოთ ყრილობის თავმჯდომარე. ხო, დაასახელოთ კანდიდატურა. მოგესალმებით და ბატონმა ოთე მოხმარებაში. ასევე ყრილობისათვის საჭიროა ავირჩიოთ დივანი. ხო, დაასახელოთ კანდიდატურა. ბატონი დინამძინოში. ალბათი ყრილობის დღის წესრიგში ერთი საკითხია. სრულად საქართველოს ეროვნული ყრილობის დელეგატების არჩევა. ვიდრე გადავიდოდეთ ამ საკითხზე, დელეგატების არჩევაზე, მხოლოდ მოწვეულ სტუმრებს ვესაუბრონ ქვეყანაში შექმნილ მდგომარეობაზე. თუ რა მდგომარეობა ქვეყნის შიგნით, რეგიონში, სრულად კავკასიაში, რამ განაპირობაა ეროვნული ყრილობის მოწვევის აუცილებლობა და თუნდაც ჩვენი შეხედვა, რაც ეს ხო ბატონო გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით არცახო მიკროფონის გარეშე რამდენად ჩემი ხმა ისმის ავტო. ჩვენ ახლა ქუთაისიდან მოვდივართ, ჩავატარებთ სწორედ ეგეთივე ყრილობა იმერეთის რეგიონის, დასავლეთ საქართველოს რეგიონის გვიანობაში. და
სალომს გითვლია ბორელებს ჩვენი იმერელი, ასე ვთქვათ, ძმები და მეგობრები. დასავლეთ საქართველოსთან. ძალიან კარგად ჩაიარა ხრილობა, ავირჩიეთ დელეგატები, დაახლოებით 100 მეტი დელეგატი ავირჩიეთ ქუთაისში. მთელი იმერა 400 კაციანი კვოტაა განსაზღვრული, ისევე როგორც შიდა ქართლის რეგიონსაც. 400 კაციანი კვოტით წარმოდგენილი შიდა ქართლი სრულიად საქართველოს ეროვნულ ყრილობაზე. ვითარებაზე სამწუხაროდ გასულმა ხელისუფლებებმა, მათ შორის არსებულმა ლევადელმა ხელისუფლებამაც, როგორც იკვეთება და იმყოფება ადამიანების, ქართველი ხალხის, ქართველი ერის იმედები აქტიურად სამწუხაროდ ვერ გაამართლა. ქვეყნის წინაშე არსებული პრობლემები, გამოწვევები, რომლის წინაშე ჩვენი საზოგადოება, ჩვენი სახელმწიფო დგას, დღიდან საქართველოს დამოუკიდებელი არსებობისა არა თუ ვერ გადაწყდა და ვერ მოგვარდა, არამედ კიდევ უფრო ღრმავდება, კიდევ უფრო დრამატულ სახეს იძენს და ჩვენ, როგორც ერთი აღებული პოლიტიკური სუბიექტი, სადაც გაწევრიანებული და გაერთიანებულია ძალიან ბევრი პოლიტიკური ორგანიზაცია, საზოგადოებრივი მოძრაობა, ინტელიგენციის წარმომადგენლობა, 1000-ზე მეტი ადამიანი, რომელიც შემოგვიერთდა ჩვენს მოძრაობას და ხელმოწერები დაადასტურა, რომ ის არის სრულიად საქართველოს ეროვნული ფრონტის მიერ ინიციირებული ამ დოკუმენტის თანაავტორი და თანამონაწილე, აი ეს ადამიანები საქართველოს სრულიად წარმოჩინებული მოქალაქეების პატრიოტები და გულშემატკივრები, ასე ვთქვათ, ჩავდნენ ერის სამსახურში და თითოეული ადამიანი, რომელიც ჩვენს თავმჯდომარეს ესწრება, როდესაც ერთი კაპიტიანი თქვენ როგორც მოგეხსენებათ საზოგადოებას კარგად, რომ ჩვენ ერთი კაპიტიანის პატრონი ორგანიზაცია არა ვართ, არ ფინანსებით არც დასავლეთიდან, არც ჩრდილოეთიდან, არამედ ჩვენ ვამბობთ, რომ ეს საქმე ქვეყნის გადარჩენის საკითხი არის სისხლხორცეული ამოცანა თითოეული ქართველისა, ჩვენი მომავალი თაობების გადასარჩენა, ჩვენი სამშობლოს შესანარჩუნებლად, ის ასახორციელებლად და ასაყვავებლად, რათა ჭეშმარიტად მოხდეს ჩვენი სამშობლოს გაბრწყინება, დედაღვთისმშობლის წინხვედრი ჩვენი ივერიის მიწა-წყლის აღორძინება და გაბრწყინება და ამაში, რა თქმა უნდა, გადამწყვეტი როლი უნდა ითამაშოს თავად ქართველობა, იმიტომ რომ ჩვენ სამშობლოში არ მოვა არც ამერიკელი, არც ებრაელი, არც სხვა რომელი მერის ეროვნების წარმომადგენელი, არც რუსი და ჩვენს გასაკეთებელ საქმეს ის არ გააკეთებს. თუ მოვა და დიდი სიამოვნებით კიდევაც მოდიან, ისინი აკეთებენ მხოლოდ და მხოლოდ საკუთარ საქმეს, ისინი წყვეტენ საკუთარი ქვეყნების წინაშე დგომ პრობლემებსა და ამოცანებს, აი ამ ჩვენს პატარა ქვეყანაში, სამშობლოში, რომელსაც უკავია გეოპოლიტიკურად მეტად ღირებული და მეტად მნიშვნელოვანი კოალიცია ქართული ოცნება ამ პრობლემებს მოაგვარებდა, მაგრამ თურმე ჩვენი ძალიან დიდი ოცნება ხონია ხალბატონებთანაც და ბატონებთან ყველასთან დიდი ბოდიში, პირველივე სესიებზე გამოიტანეს ეს ყოფილა თავარი პრობლემა საქართველოში, როგორი პრეზერვატივები შეიძლება გაიგოს აფთიაქებში. ამაზე მოცულობთ ხალხო, ხო ეს იყო ჩვენი ოცნება. ასევე აღმოჩნდა, რომ დიდი ოცნება ყოფილა ჩვენი დაოცნება საუკუნოვანი სექსუალურად დეზორიენტირებული ადამიანებისთვის სასათბურე პირობების შექმნა, რომ ეს ადამიანები თურმე ყოფილა საზოგადოების აქტივი სრულფასოვანი წევრები კი არა, როგორც ჩვენ და ჩვენ ვირვართ იმასთან შედარებით, ჩვენ მათი უფლებები დაუწვავთ კი არა, ისინი წამოვარდნენ თავს და კიდევაც წამომჭრები არიან. თუ კი კარგად გავაკეთებთ შვალს და ფაქტობრივად საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა სფეროში ამ კატეგორიის ადამიანები, ასე ვთქვათ, არიან ავანგარდში ქვეყნის თვითონ მშენებლობის ცენტრში და კონკრეტულად ქვეყნის დაანგრევა დაქცევისა. ამას ვიღაცო აკეთებს არა. შეიძლება ასეთია, მაგრამ აი თქვენ ვინა შევიკითხოთ და დაიკითხოთ. დაუშვათ კულტივირებულია, თუ კი ჩვენ შევედით ნატოში, მაშინ ჩვენ ვიბრუნებთ სამაჩაბლოს, ვიბრუნებთ აფხაზეთს. და ჩვენ გარკვეულ გარანტიებს, ასე ვთქვათ, ვიღებთ დასავლური, ასე ვთქვათ, დასავლური პარტნიორებისგან ჩვენი სახელმწიფოს დასაცავად. აი გეკითხებით. დაუშვათ ჯერ ტერიტორიები დაკარგული ქვეყნის მიღება იმათი წესდების შესაბამისად გამორიცხულია. დაუშვათ მიგვიღეს ამ ნატოში. და მე რა დავაყენებ ჩვენ ქართველების საკითხს, შევედით ნატოში ხარ წითელ ბარათს რო ხუთია, უბრალოდ ბარათს და ხარ დაგვია ვერცხლის ბარათს და რას ვეუბნებით ჩვენ ნატოს, რომ ეხლა მოდი ჩემო ნატოელო მეგობრებო დავიბრუნე სამაჩაბლო და აფხაზეთი და რასინაც ახლა ნატო ადგება და ომს გამოუცხადებს რუსეთს ახლა ამ სისულელის გამოსაყრების ვინმე შეიძლება ეს მოსრული თვალებში ნაცის შეყრანა თითქოს აღარ გადავუდგეს დამახარჯება. რა თქმა უნდა, არჩევანი თავისუფალია. თითოეულ ქვეყანას კიდევ ერთხელ მოუწოდეთ არა ჩვენი გვერდზე დგომისკენ, არამედ გვერდზე დაუდგეთ ერის მიერ გაკეთებულ არჩევანს, ერის მიერ გამოხატულ ნებას, რომელიც ნოემბრის შუა რიცხვებში ვიმედოვნებთ, რომ ლეგიტიმაცია შეიძენს სრულიად საქართველოს ეროვნულ ყრილობაზე, რომელიც ამ ხელმოწერების საფუძველზე
იქნება, ხოლო ჩვენ დელეგატებად მხოლოდ ამ დარბაზში მოძრაულ რა თქმა უნდა სურვილის შემთხვევაში პიროვნებებს კი არ ავირჩევთ, არამედ ეს იქნება თავისუფალი კოოპტაციის წესთან შეიძლება ამ დელეგატებისაგან არჩევა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ შიდა ქართლის განსაზღვრული აქვს 400 კაციანი კვოტა სრულიად საქართველოს ეროვნულ მხედველობას და ახლა ეს უნდა შეიცვალოს. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მოგიწოდოთ კიდევ ერთხელ სამშობლო სადარაჯოზე ფიცლად ვიდგენ და ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო არ დაუყოთ გადამქიელს და დაუყოვოთ აპარატული და გაფრთხილებული ჩვენს მოვალეობებს. დიდი მადლობა, მოდით გასავალ. სიტყვას გადავცემთ შიდა ქართლის მასშტაბით ეროვნული ფუტბოლის მომწყობის საორგანიზაციო კომისიის თავმჯდომარის ბატონ ჯანდიერ მახარაძეს. მისთან საშევაშევის პროკურორებას მიუღებო ხელობის მიზანზე გამოცანილი უკვე გესაუბრა. მე ცოტა პატარა დეტალებს შევეცდები, რომელიც თქვენთვის მისაღები იქნება და ალბათ საჭიროც იქნება ეს ავითვალისწინოთ. ვიცით რომ ჩვენი ხელობის მიზანი თვითონ ფრონტის მიზანი არის ერთია, რომ საზოგადოებრივი აზრი ის უარყოფითი მუხტი, რომელიც საზოგადოებაში ტრიალებს, ეს უნდა შებრუნდეს და დიდ ძალად უნდა იქცეს. შეიძლება ბიზნეს კითხვა გაუშვეს წინასწარ, შენ ხომ იყავი ოცნების წევრი? კი ბატონო. პასუხს უყურე გეუბნებით. არ მინდა გავხდე ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის შეერთების ან დაძმაკაცების და იმის მონაწილე. მაგითი დავამთავრე. ნუ თუ 9 აპრილის დაგუყურე და სის რედაქციული განგმირული სამშობლოს ერთგული შვილების ღირსივად ჩვენ დღეს არის საქართველოს მართლაც უარ ეთავისუფლებს. ეს ყველაფერი მიდის იქით, რომ თვითონ სისტემა არის შესაძლებელი. სისტემა უნდა შეიტყო. თქვენ არ გებულობთ. მეგობრებო, ეხლა ახალ პარლამენტს ავირჩევთ, ეხლა ესენი მოვლენები უეცრად აყვავებენ, ახალ მეორე პარლამენტს აყვავებს, ვინ აყვავებს? რამდენი მთავრობა შემიძლია? აყვავებს. ნაციონალები წავიდნენ, აი ნაციონალური მოსაქმეს ისეკნეს. მოვიდა უცნაური. ისეთი კარგად შეწყვილი, ისეთი კარგად დაზმაკაცდნენ და ისეთი კარგად არის შერეული შესანიშნავად. ვერც გამოაჩენ ვინ არის ნაციონალი, ვინ არის უცნაური. ეს არის მაგაც საქართველოს. ეხლა გადავიდეთ საკუთარ რაღაც დეტალებზე, ძალიან მომეწონა თქვა არ მოგაწყვინოთ. გადავიდეთ დაუშვათ მიღება სოციალური სპეციალისტ სოციალური განადგურებული სოციალური. ამ სიტყვის ყველაზე საუკეთესო გაგება. ქვეყანა გაყალიბდა საქართველოს ცილიმიჩო წესდება პოლმერობას ვიდოს დღევანდელობისას ზედ მიწები მოსარგებელი ფორმა იყო რომ საქართველოს თოვს მარტო მიწის გადასახადს ვინც ბევრს იმუშავებს და კარგოსავას მოიყავს თავისი ბატონის გადაეტევს საქართველოს აბსოლუტური პრობლემის არის ჯერ მარტო ის რომ მე ეხლა ესე თამამად ვახარკო ეგეთ პროგრამისას საერთაშორისო შეხედვით თამამად ვახარკო ეხლა კიდევ აი გადამოწყვეტი სოციოლოგიაში რა ხდება გოიცაის სოციოლოგიაში რამდენადაც მე თვითონ ვარ ამ სიტუაციაში მონაწილე რა გოში 14 ბანკი მე მგონი არ აქვს ერთი სოფლელი კაცი მაგივრია ვინმე ვიწყმა ყოფილი ბანკის არ არის თუ სამართლობრივი სოციოლოგიაში სოციოლოგია უნდა მაგ ყველა მიმართულებით რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დამცავი მექანიზმი მე სხვა ამაზე გეტყვი შემოდის შავკინი გადადა რანაირი შემოდის გადადება არის რა პასპორტება თბილისში რა მოდის იქიდან არის ერთი რამე ყველაზე დიდი ლაბორატორია არის ჩვენი ნაკვეთები და ჩვენი ბაღები სადაც ჩვენ მოყავს მოსავალი წამლით არ არსებობს გლეხი რომ წამალი წაიღოს და ის მოუწამლავი დატოვოს ამ ნარკოტექნიკულადებს შეასრულოს შეასრულოს მაგრამ არ მოყავს მოსავალი რა ხდება პირადად არაფერი არ მაინტერესებს მაინტერესებს ეს რამე ყავს მე და თქვენ საკავთ მე პროგრამირები შვილებს უნდა ნორმალური ქვეყანა დაჭირა მინდა რომ ქვეყნის მშენებლობაში ნორმალურ მშენებლობაში მიიღო მონაწილეობა მე შვილი არ ამბობს დაუყურიყავ შვილი ჩემი შვილის მაგალითად ყველგან გამოჩნდება ახალგაზრდებთანაც გამოჩნდება უფროსებთან უმცროსებთან ჩემი განათლების და ყველაფერს მიუხედავად ფიზიკურ დაწუნებულებას მე თანამდებობა არავის არ მეგონა რომ თანამდებობისას არ ვიძი თანამდებობა მე ქვეყნისათვის სოფლისათვის ნამდვილად გულით და კიდევაც ვიძგორებ მე ვეძი აგრეთვე სიფრინსაც მე ვიცი რომ იმის გამარჯვებით დამთავრდება ყველაფერი მაინც ბრძოლას მაინც გავაგრძელებ აქაც თუნდაც დამარცხება იყოს დაუშვათ ჩვენი ამ წამოწყების დამარცხება იყოს გარანტირებული მე მაინც ამ ბრძოლას გავაგრძელებ ბოლომდე სანამ ისიც όλοι მედგება და კაცი ძალიან მოგაკეთეთ ცოტა გადავაწეროთ მედგები ყოფნა აი დავიწყე და ჩვენ თბილისში უკვე ესენი იყო და
სერბულ მუხატმა ამხანახსა და ლეგენდს თბილისის თავზე როშა ფრია ციფე მაგრამ ციფელი მაგრამ სხვადასხვა უნდა მითხრათ რომ ქართველების ეროვნული ფერებია მეწამული და შევარდნაძის მოაწერა ხელშეკრულებას დაარღვია რუსები და რუსეთის ფედერაცია თვითონ იყო დაპყრობილი ელცინის მთავრობის ადმინისტრაციისა. თორე აკეთებული რუსეთი რომ ის რუსეთი იყოს როგორც ჩვენ გვახსოვს, ასეთ ზაპრობებს და ასეთ მაიმუნობებს მის ირგვლივ, რასაც ისინი მას უკეთებენ სოფლიო დანარჩენი, ესე იგი სოფლიო მოთამაშეები, არ დაუშვათ. ყოველ შემთხვევაში პასუხს მოთხოვდა საქართველოს მაშინ. როდესაც საქართველოს განაცხადა ჩვენ გვინდა ნატო. ვალოდია პუტინზე საუბარი, ვლადიმერ ვლადიმიროვიჩი და თქვა საქართველოს ნეიტრალური, დღესაც იმედი. რა თუნდა ეს ნეიტრალური ხდება, რომ აქედან არ დაიმუქროს მასა. ზედნაშენი როგორი უნდა იყოს. ჩემი იდეალია, ჩვენი სურვილია ყველასი, რომ დამთავრდეს ერთხელ და სამუდამოდ ეს პარტიების, ჩემს საფს ვამბობ, ჩემი პარტიული სუბიექტის მისამართი ვამბობ, პარტიამ ძნელს გულისხმობ, რომელსაც ხან რა დააბრალა ხალხმა და ხან რა ჭალებში ხალხმა, მავარმა და მავარმა, უნდა დამთავრდეს. სახელმწიფოს კონსტიტუციაში იმდე იყოს ჩაწერილი წესწყობილება და მისი ორიენტაცია საგარეო შიგნით კიდევ როგორი მოწყობა უნდა იყოს. როგორია ჩვეულებრივ არ გვინდა. იმიტომ რომ პარტიები არიან სამნად გაყოფილი რა ხელისუფლება, სამი ხელისუფლების წყაროა, ხო? საკანონმდებლო, საპარლამენტო მთავრობა, აღმასრულებელი მთავრობა, პრემიერის ხელმძღვანელი და პრეზიდენტის გააჩნია როგორ და მე სასამართლო მთავრობა. ახლა იდეოლოგიური ხელისუფლება ჩვენ არ აქვს, იმიტომ რომ პარტია კომუნისტური არ არის და არც შემდგომ უნდა იყოს, მაგრამ იდეოლოგიური პარტია უნდა არსებობდეს, ხელისუფლება უნდა არსებობდეს. სადაც მარტივად ვერ შეძლებს მავანი და ქვენარი გზნობაზე დაფუძნებული ადამიანი იქ მოხვედრას და კონცეპტუალური ხელისუფლება. ამიტომ ურჩეულია ხელისუფლება ჩვენთან წარმოვიდეს ამ იმაზე, რომ არ მიიღოს ერშიკო. თორე წინააღმდეგ შემთხვევაში მაგათი გამოსვლა და ქართული ერის ასევე დაძაბვა მაგათთან ურთიერთობაში ერთი იქნება და მაინც აიღება ურთიერთობა და გაეძგავსება სულთა რევოლუციურ ვითარებას. ხელისუფლება მართლაც დაეძგავსება ქუჩაში ნახდებულ რაღაცა ნიოს. და ჩვენი ვალი იქნება, რომ ჩვენ ეს ხელისუფლება ხელში ავიღოთ ქართველებს გულისხმობ. ქართველებს გულისხმობ ასმულეთ საქართველოს ეროვნული ტილობის საქმე. უგვიდა რომ გადავჭრით. და ამის შემძლელი ჩვენ ვართ, ჩვენთან არის ასევე ჩვენი მეზობელი ქვეყანა. რა ვქნათ? ვიღაცას ამერიკა უნდა, ეხლა ამ შემთხვევაში მე მაწყობს აი ეს ურთიერთობა რუსეთთან გავაკეთო. იმიტომ რომ ქართულ საქმეს გავაკეთე. ვინც ვარაიდად ფიქრობს, ის ქართული არის კერი და მოყალიბე. მოусმინოთ ხალხი დამშვიდი. ორი ორგანიზაციის თავმჯდომარე ბატონ ალექსანდრე სერგონაძე. მე მინდა პირველ რიგში მოგესალმო. მოგილოცოთ ევანგელისტე ძალიან ბევრი საინტერესო პირველებას ჩვენს გორში აფიციალურ პირველებას ხედავ. ეს ძალიან ეს მიმანიშნებელია იმ ფაქტზე, რომ მომავალი უფრო საიმედო და უფრო დიდი მასშტაბების ზონის საკითხი მიიღო. რატო მინდა ეს განსაკუთრებით ხაზგასმით თქვა? მე მივესალმებ იმას, რომ ტარდება საქართველოში ეროვნული ყრილობა, ძალიან კარგი საქმეა. მე ეთრებს ვთხოვთ, აი ეს ჩემი სუბიექტური აზრია. მე ვთხოვთ, რომ ყრილობაზე მიღებული იყოს გადაწყვეტილება, რომ შეიქმნას სრულიად საქართველოს გადარჩენის კომიტეტი, ხსნის კომიტეტი უნდა შეიქმნას. აქ ეხლა დღეს წარმოდგენილები ვართ, სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმოდგენილები. ჩვენ ხალხში დაგიდგენთ. ხსნის კომიტეტი გადასარჩენად უნდა დაიწყოს ეს ბრძოლა, კარგი? ყოველ მიზეზს გადაჭრა. ეს გადაგვაჩენს. აი ეს არის ერთადერთი გადარჩენის და საერთო სახალხო გამოსვლა, ჯერ პირველ რიგში გამოსვლა. ღმერთმა დაკრასო სიტყვას გადავხსებთ. შიდა ქართლის წარმომადგენლს, ეროვნული ფრონტის შიდა ქართლის წარმომადგენლს გია დაღებაშვილს. თელეგულითა და სულით მოგესალმებით. ურმესი მადლობა მოგზაურობისთვის.
ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით ვართ შეკრებილები. მე ძალიან მიხარია რომ ჩვენ აქ ვართ ის საზოგადოება, რომელიც წარმოადგენს სხვადასხვა საზოგადოებრივ ორგანიზაციას, პოლიტიკურ ორგანიზაციას, მათ ხელმძღვანელობას, ძალიან ცნობილ ადამიანებს, საყვარელ ადამიანებს ჩვენი გორისთვის და არა მარტო გორისთვის, უბრალოდ რიგით გულანთებულ ადამიანებს, რომლებსაც ეს ქვეყანა გვიყვარს, ჩვენი სამშობლო გვიყვარს და რაღაც გვინდა რომ სასიკეთო გავაკეთოთ ამ ქვეყნისთვის და გაკეთდეს. ურმის მადლობას მოვახსენებ ჩამობრძანებულ ხელმძღვანელობას, რომელიც თბილისიდან მოგზაურობისთვის. ჩვენ მინდა ვთქვა, გითხრათ, სერიოზული მუშაობა გვაქვს გაწეული ამ მიმართულებით, რაზეც საუბრობთ ჩვენ რისთვისაც ვართ შეკრებილი. ჩვენ უფრო მეტნი ვართ, რეალურად ძალიან ბევრი ვართ. ამ და უახლოეს დღეებში ხაშურში ჩატარდება დაუყოვნებლივ ორგანიზაციას. კიდევ ერთხელ ურმესი მადლობა მოგზაურობისთვის, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ბევრი ვართ. ჩვენ არ უნდა დავიწყოთ ცალ-ცალკე ფრონტზე ბრძოლა ხალხო, რაღაც საკითხების გადასარჩენად. ვერაფერს ვერ გადავარჩენთ, ვერც ერთ სფეროს ვერ გადავარჩენთ, ვერც ერთ დარგს ვერ გადავარჩენთ. თუ ერთიანი ფრონტით არ გამოვედით და ქვეყანა არ დავეღუნეთ, საქართველოს არ დავეღუნეთ. გამორიცხულია ეს ყველაფერი ხალხო. ჩვენ ყველანი უნდა დავდგეთ ერთად, ვისაც მიგვაჩნია რომ ამ სისტემის პირობებში, ამ ხელისუფლების პირობებში ვიღუპებით, ვისაც მიაჩნია რომ გამოსავალი არის საქართველოს ნეიტრალიტეტი, განსაკუთრებული სტატუსი, გარედან თავისუფლებული ფორმაციის ხელისუფლების შეცვლა. ვისაც მიგვაჩნია, ყველანი დავდგეთ ერთად, ჩვენ აქა ვართ, ჩვენ არსად არ მივდივართ, ჩვენ ამ ბრძოლას ვაგრძელებთ, ჩვენ მივდივართ სრულიად საქართველოს ეროვნულ ყრილობაზე და სრულიად საქართველოს ეროვნული ყრილობიდან ფაქტობრივად გარედან თავისუფლებული ფორმაციის, გარედან თავისუფლებული კურსის და გარედან თავისუფლებული ხელისუფლების შეცვლისკენ. მოგიწოდებთ კიდევ ერთხელ ყველას, რომ ჩვენ ერთად დავდგეთ ყველანი და ერთად უშველოთ ჩვენ სამშობლოს, ჩვენი წვლილი შევიტანოთ აი ამ დიად საპასუხისმგებლო ბრძოლაში. ალბათო მაგაზე გეტყვით პირდაპირ. პირდაპირ გეტყვით მაგაზე რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში პუბლიკაციას ვერ მოიგან. შევხვდეთ მე აი როცა დავაწყავეთ ამ შემთხვევას და დაგისაბუთებთ ან თქვენ უნდა მანახოთ რომ ესმე ჩვენი მოსაზრება პატრიარქის მიმართ რომ ყოფილიყოს აი თუნდაც დაშვების დონეზეც აი არაკეთილ დამოკიდებული არანაირად მაგას ჩვენს გაზეთებში ვერ ნახავთ. ბოლო გამოცემულ ჩვენს პუბლიკაციას ნომერში წაიკითხეთ ჩვენი დამოკიდებულება პარტიასთან, რელიგიასთან ეხლავე უკაცრავად შემოკარგებულ პროგრამას. აი ამოვიკითხავ ჩვენი პარტიის უბრალოდ საქართველოს ეროვნული ფრონტის და პარტია ძლევების დამოკიდებულებას რელიგიასთან და აი ცირედი ამოდარებიას პარტიასთან. დამოკიდებულება რელიგიასთან. ახალი სისტემის ყურადღებას, სისტემა ყურადღებას დავუთმოთ რელიგიებთან დამოკიდებულებას. მომავლის პროგრამაში ერთ-ერთ თავად გამოყოფილია, სავარსკვლავად გამოყოფილია დამოკიდებულება ამ რელიგიასთან და პირველი ამონარიდი ამ თემიდან. პირველი ქრისტიან მართლმადიდებლობა გამოცხადდეს სახელმწიფო რელიგიად. აიგზავნოს საქართველოში საზღვარგარეთის საიდუმლო სამსახურებში საერთოდ შექმნილი და მათგანო ფინანსირებული რელიგიური სექტები, რომლებიც საქართველოს უდიან ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას, აიგზავნოს ქვეყანაში მათი მისამართით სათანადო რელიგიური ლიტერატურა, ჰუმანიტარული დახმარებები და ფინანსირების შემოქმედება. მესამე, საქართველოს რჩება რელიგიურ შემწყნარებულ ქვეყანად, რომელიც პატივს მიაგებს სოფლიოში გაერთიანებულ 4 ძირითად რელიგიას, მათ განშტოებებს და ისტორიულ წარმომავლობა აქვს საქართველოში. ანუ ვიცით რელიგიის სიმბოლიზის თავისუფლება საკაცობრიო მოთხოვნა. მეორე, აი რა შეიძლება ჩვენი დამოკიდებულება პროგრამულად გაცხებული ჩვენი უწმიდესის მისამართი და მიმართ. მეორე, ეკლესიას პატრიარქს მიეცეს უფლება ჩაერიოს საერო საქმეებში არსებული კანონმდებლობით, კონსტიტუციის დასაშვებად ეკლესია გამიჯნულია სახელმწიფო საქმიანობაში ჩარევის. მაგრამ ჩვენი სურვილია პატრიარქს მიეცეს უფლება ჩაერიოს საერო საქმეში თუ სახელმწიფო გადაუხოს ეროვნული კურსიდან
ზონის სახელმწიფო მაპატია ჩალებს ხელისუფლებას უხობს სახელმწიფო ეროვნულ ხურსიდან და ქვეყანაში გაატარებს ქრისტიანობისადმი და მართლმადიდებლობის საშიშ პოლიტიკას. ამ შემთხვევაში ჩვენი დიდი სურვილია რომ პატრიარქი ჩაერიოს და მას ჰქონდეს საკანონმდებლო ბაზა. აი ეს არის ჩვენი პროგრამა და ჩვენი გადავიდეთ ძირითად საკითხზე. საკითხი ეხება სრულად საქართველოს ეროვნული ფრონტის დელეგატების არჩევას. მოგეხსენებათ, ლაბორატორია საქართველოს ხსნის ეროვნულ ფრონტზე. სწორედაც ფრონტის ხაზია გაუნებული საქართველოს ყოფნა არ ყოფნის საკითხი დგას. და თქვენ ახლა ის პირველი მეომრები, რომლებიც დგებით ამ ფრონტის ხაზზე და მონაწილეობას იღებთ და მიიღებთ საქართველოს გადარჩენის საქმეში. და არის აზრი და სურვილი რომ აი ცალ-ცალკე რო არ გავაგრძელოთ და ეს დიდ დროს აგვართმევს, ერთად უყაროთ კენჭი. ჩვენი სურვილია, სტუმრების სურვილია, ცენტრალური ჩვენი ორგანიზაციის წარმომადგენლების სურვილია ერთად უყაროთ კენჭი. ყველა ვისაც სურვილი გეკნებათ, მიიღოთ მონაწილეობა ეროვნულ ყურადღებაზე როგორც დელეგატები, სრულუფლებიანი დელეგატები. და მთელ დარბაზს ვირჩევთ ჩვენი სურვილი დელეგატებად, თუ საწინააღმდეგო არავის ეკნება. ისმე საერთოდ შეუყაროთ. ერთი უყაროთ. ხო, უყაროთ კენჭი, ვინა ხართ მომხრენ მთელ დარბაზი მთელი შემადგენლობით არჩეული იქნეს ეროვნული ყურადღების დელეგატები. თავი ხორავი შეიკავა, წინააღმდეგი ხორავინ არის. არა. ყველა არჩეული ხართ დიმოკრატია. დაგაგეთ მადლობას მოგახსენებთ მოგზადებით. მართალია დაგღალეთ. ყრილობის შესახებ როგორ არ შეუძლია? შეგვიძლია შემოგვემატონ მე ეს ხალხი, ვისაც სურვილი ექნება. ლაბორატორია იყო რომ ხოთარი 400 ჩვენ კიდე შემოგვემატეთ.